Акция გაიმართა დღეს ბათუმში სხვადასხვა მედიას საშუალების წარმომადგენლებმა ტრანსპარანტებით პრაიდის მოწინააღმდეგე აქციაზე დაშავებულ ოპერატორებს, ჟურნალისტებსა და ფოტოგრაფებს სოლიდარობა გამოუცხადეს, მათ ხელისუფლების საქმის დროური და ობიექტური გამოძიებისკენ მოუწოდეს და პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლის და ძალადობის ფაქტები დაგმეს. Არ გამოუვათ ძალადობა, ჩვენ გვინდა იმის თქმა, რომ ვერ შეგვაშინებენ, რაც არ უნდა გვირთხან, რაც არ უნდა გვცემონ, გვაგინონ, მაინც დავდგებით, მაინც ვიტყვით ჩვენ სათქმელს და მე მინდა ძალიან მნიშვნელოვნად გავამახვილო ყურადღება იმაზე, რომ დღეს აქ ვდგევართ რამდენიმე ჟურნალისტი და წინ ჩვენ წინ დგანან სამართალდამცავი, დაახლოებით 15 პოლიციელი დავთვალე, როცა გუშინ უნდა ყოფილიყო თბილისში აქციებზე, სადაც ჩვენს კოლეგებს, სამოქალაქო აქტივისტებს პირდაპირი მნიშვნელობით მოსაკლავად დაძდევდნენ. Ну თუ გუშინ ამის პრევენცია არ შეიძლებოდა რომ განხორციელებულიყო, თუკი აქციის მონაწილეებს 100 პოლიციელი იცავდა, გუშინ ჟურნალისტები რატო არ დაიცვა სამართალდამცავება? ეს კითხვა მებადება მხოლოდ და მხოლოდ მე.